დაუბრუნდით და როგორც დაკვირდით რეკლამამდე, დაუბრუნდით ძალიან საინტერესო ამბით. კერძოდ ვსაუბროთ ედბლექსის ფესტივალზე, რომელიც ყოველწლიურად აჯილდოებს გამორჩეულ ნამუშევრებს და სააგენტოებს და დღევანდელი ჩვენი ფოკუსი იქნება ერთ-ერთი კამპანია, რომელიც ძალიან ბევრი სხვადასხვა ჯილდო მოიპოვა და წარმატებას მიაღწია. ეს არის ქალები, რომელიც არ არსებობენ და სანამ უშუალოდ ამ თემაზე გადავალთ, მინდა რომ ვიდეო ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს, თუ რაზე იქნება საუბარი დღევანდელ რუბრიკაში. ჩვენს ოცნებებზე მოგიყვეთ. საიდან დავიწყო? საქანელებიდან ალბათ. ძალიან მიყვარდა საქანელებზე ქანაობა. ძალიან. ისეთ ბედნიერი ვიყავი მაგ დროს. ისეთი თავისუფალი, ისეთი მსუბუქი. ჩემსავით ვერავინ ვერ დახკროდა საქანელებზე. ბიჭები ყირაზე დგებოდნენ და ეჯიბრებოდნენ, მაგრამ ჩემთან რას მოვიდოდნენ? მერე მივხვდი, რომ უფრო მეტი მინდოდა, უფრო მეტად ზემოთ, უფრო მეტი თავისუფლება, მეტი ფრენა. აი ეს მინდოდა ზუსტად, თვითფრენა. და დავიწყე. ჟივით კითხულობდი ყველაფერს, ფრინავებზე, თვითფრინავებზე, თვითფრინავის ტიპებში და მექანიზმებში. ისე ვერ ყველოდი, ისე მაგრად გარშემო ყველა გიჟდებო. საერთოდ აღარ მაინტერესებდა სხვა არაფერი. ა მაშინ ატყდა, მაგრამ რა ატყდა? გარშემო ყველანი დამცინოდნენ, მშობლები სულ გადაერივნენ. შენ მართლა ხო არ გააფრინეო, მამაჩემო? მეტყვი ხალხი რა სიტყვის, რომ ჩემი ქალიშვილი ფრინავი გამოვიდაო? დედა ჩემმა მე და შენ ახლა წყნარად ვისაუბროთო და მიხვდები, რომ რაღაცა იმაზე არ ოცნებობ, რაც საჭიროა. შენ ახლა ყველაზე მეტი რაც შეიძლება გამოგივიდეს, ეს ბორგამცილებელი შეიძლება გამოხვიდე და ისიც, თუ ჩემი სიკვდილი გინდა, კი ბატონო, გამოდიო. დაყვავებით, მაგრამ მაინც დაჟინებით. ჩაკლეს ჩემში ფრენის სურვილი. ისე ჩაკლეს, კონი საქანელებისკენ საერთოდ აღარ ვიხედებოდი. ესე მახსოვს. დავეშვი. არა, დავეხეთ ქეღრუბლებიდან ძირს. ესე მოკვდა ჩემში ფრენის სურვილი და ფრინაობა. ძალიან სევდიანი და წარმოსადგენია, რამდენი ესეთი ისტორია არსებობს ჩვენ საზოგადოებაში და რამდენმა ადამიანმა თავის უცნებებზე უარი თქვა იმ რაღაცა უაზრო სტერეოტიპების გამო, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში არსებობს სამწუხაროდ. დრო გადავიდეთ ჩვენ სტუმრებთან. ნინო ნატრაშვილი, გაეროს ქალთა ორგანიზაციის კომუნიკაციების სპეციალისტი და ბაჩუ მებურიშვილი, კრეატიული სააგენტო ვათერგანსის კრეატიული დირექტორი. მოგესალმებით და დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. მივესალმებით ქვეს ტელემაყურებელს. მგონი ჯობია დავიწყოთ და ზოგადად ვისაუბროთ იმაზე, თუ რა არის მსგავსი ფესტივალების მიზანი, რისთვის არის ეს კარგი და რატომ არის ის აუცილებელი დღევანდელი საზოგადოებისათვის. ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალი არის ზოგადად საქართველოს თუ რეგიონისთვის.
ამ ფესტივალის ორგანიზატორი არის სარეკლამო კომპანია, ჩვენი პარტნიორი კომპანია Windforce, ძალიან კარგი კომპანია და ერთ-ერთი ყველაზე ძველი და დამსახურებული კომპანია საქართველოს კრეატიულ სივრცეში. მიზანი არის შეჯამება ერთგვარი რეგიონში, რომ შეჯამდეს ყველა კრეატიული პროცესი, ყველა კრეატიული პროექტი და სწორედ Windforce-ის და მათი პარტნიორების დამსახურება ის, რომ ესეთ ალბათ რეგიონში დღესდღეობით ყველაზე მნიშვნელოვანი ფესტივალია და სწორედ მათი დამსახურებაა, რომ ეს საქართველოს ტარდება, ეს საქართველოს თუნდაც ამ ინდუსტრიისა, ზოგადად შემოქმედებითი ინდუსტრიის განვითარებას ძალიან უწყობს ხელს. ამავდროულად შენ საშუალება გაქვს იქ ჩასულ ადამიანებს გაისნონ ზოგადად რეგიონში რა ხდება, სხვადასხვა რო სემინარებს დაესწრონ და რა თქმა უნდა რაღაც ჯილდოებით მიიღონ ამ ფესტივალს. მოკლედ ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ფესტივალია საქართველოს და რეგიონისთვის. ხო, თვითონ თემატიკა მაინტერესებს, ალბათ რა ნინოს კითხოთ, ალბათ საინტერესოა ეს თემა, სტერეოტიპები ჩვენ საუბრობდით გადაცემამდე, რამდენად რთულია ზოგადად სტერეოტიპებზე მსგავსი ვიდეოს ან რამე ძნის შემდეგ რამე. ხო, ძალიან ბევრი რთულებს. ძალიან ცუდად იღებს რაღაც კატეგორია მსმენელის თუ მაყურებლის თუ მკითხველის მსგავს რაღაცებს. აი, როგორი პროცესი იყო ამ ვიდეოს? და სხვათა შორის სახელწოდება როგორც ქვი, ახალები რომლებიც არ არსებობენ, ესეთი პირველი მოსმენი ისეთ დიდ ჭახე არის, ჭახეა, ხო, ესე ხდება ყურში კი, როდესაც უშლი მერე თემას და უყურებ ძალიან რეალურია და ძალიან მტკივნეულია ეს ყველაფერი, მაგრამ პირველად ყურისთვის არის ისეთი ცოტა თითქოს აფხიზლებს ადამიანს, რაც კარგია და მომწონს. ხო, აი როგორი მოლოდინი ჰქონდათ, იმიტომ რომ რაღაცა გარკვეული სკეპსიზმი არსებობდა, როგორც ვიცი ამასთან დაკავშირებით, ის სირთულეები და ვიდეო საპირისპირო დაამტკიცა, იმიტომ რომ არაერთი ჯილდოს მფლობელი არის ეს კამპანია. ნამდვილად, თითქოს ზოგადად ბაჩო დამეთანხმება, იმიტომ რომ ძალიან დიდი გამოცდილება აქვს სოციალური კამპანიების შექმნის და დამეთანხმება, რომ ქცევის შეცვლის კამპანიების და რაღაც კომუნიკაციო კამპანიების კეთებარი ძალიან რთული, იმიტომ რომ მითუმეტესაც ესახება გენდერულ სტერეოტიპებს, იმიტომ რომ ჩვენ ვცხოვრობთ ისეთ საზოგადოებაში, სადაც ზოგადად სტერეოტიპები არის და მითუმეტეს გენდერული სტერეოტიპები ძალიან ესეთი მყარად არის და დარწმუნებული ვარ, რომ აი ეს კამპანია, ვინც ნახა ან ის ფრაზები, რომლებიც ისმის, ხო, აი ამ ვიდეოებში კიდე რამდენიმე ვიდეო არის, დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად ექნება ნებისმიერ ადამიანს გაგებული და სამწუხაროდ ნათქვამი შეიძლება მეც მითქვამს და უბრალოდ ეს არ აღარც მახსოვს იმდენად, ხო, მე რაღაცა იზრდები, იცვლება რაღაც ნობიერება, რომ გეცვლება რაღაცებს სხვანაირად უყურებ, მაგრამ ალბათ ჩვენი თაობის ადამიანებს განსაკუთრებით ბაჭო დარწმუნებული ვარ, რომ ერთხელ მაინც გვაქვს ნათქვამი, რომ მაგალითად მათემატიკა ბიჭებს უფრო კარგად გამოსდით. მე თვითონ ჩვენთვის ბიჭის თავი აქვს, ბიჭის ტვინი, კაცის ტვინი და ხო, და ნუ აი კაცის ტვინი მაინც სულ სხვა და რაღაც და რასაკვირველია, ეს ძალიან რთული არის და რა იყო ცოტა ის სკეპტიციზმზე მეტად იყო ცოტა უფრო ჩვენი მხრიდან მაგალითად და ისედაც რა ვიცხოვდით, ვიცოდით რომ ძალიან რთული რთულ ამოცანას უნდა შევჭიდებოდით რა და ეს მარტივი კიდევ იმიტომ არ არის, რომ მართლა ბეწვის ხიძე უნდა გაიარო, ისეთი რაღაცები უნდა გააკეთო, რომ თან აუდიტორიის ყურადღებაც მიიპყრო, აი თვით თუნდაც ეს ფრაზა, ხო, თან ესეთიც უნდა იყოს, თან ისეთი უნდა იყოს, რომ არავის რაღაცა მოკლედ გრძნობი არ უნდა იყოს და არავინ თავი რაღაცნაირად ძიმეთ არ იგრძნოს, ხო, იმიტომ რომ ამ კამპანიას პერსონაჟები ყავს, თავის ისტორიები აქვს და ძალიან რთული არის, რომ წენა არ უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, ან რომელიმე პროფესიას მაგალითად არ მიაყენო შენ და უნებურად რაღაცა ჩრდილი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ რაღაც ქალური და კაცური პროფესიები არის და აი ეს რთული იყო და მუშაობის პროცესში სულ გქონდა რომ იქნებ არ ვახსენოთ რომელიმე კონკრეტული პროფესია და ზოგადად ვთქვათ იქნებ აი აქ ეს ამაზე ალბათ ბევრი ადამიანი მუშაობს, ხო, ეს არ არის ვთქვათ რაღაცა გუნდური სამუშაოა, საკმაოდ საინტერესო და ალბათ რთულიც. ძალიან საინტერესო იყო, აი მართლა ძალიან, ეხლა როცა შევხვდით მე და ბაჭო ერთმანეთს აი ეთერამდე ამოდი რა კარგი გამახსენდა, რომ მართლა ძალიან ესეთი რთული იყო, მაგრამ ძალიან საინტერესო იყო ამაზე მუშაობა. ვინ არიან ეს ადამიანები, ვინც მუშაობენ ხომ მსგავს კამპანიებზე? ალბათ არიან საჭირო ფსიქოლოგიც უნდა იყოს იქ, არ ვიცი, სცენარისტი ყავს თავისი. ეს კამპანია ძალიან კომპლექსური კამპანია არის. ანუ აქ მარტო ვიდეოები არ არის, ვიდეოები უბრალოდ დამხმარე საშუალებები არის. აი რომ წარმოიდგინოთ მასშტაბი გარდა იმ ტრადიციული პროცესის. რა მუშაობს მაყურებელზე, რას იღებს? ძალიან პატარ-პატარა საინტერესო და ისეთი წვრილმანი დეტალები არის. კი, ძალიან დამბერო. სტრატეგები არიან, აი ეს კოპირაითერები არიან, დიზაინერები არიან, გრაფიკოსები არიან.
ავიც მენეჯერები არიან ძალიან ძალიან ბევრი ადამიანები. უბრალოდ იმის თქმა მინდა რომ კიდევ ვიდეოების გარდა აქ მთავარი ნაწილი ახლა შეიძლება მაყურებელმა ვერ ნახოს ეს, მაგრამ მთავარი ნაწილი იყო ჩვენ შევცვალეთ, უბრალოდ დავამონტაჟეთ ქალაქის სხვადასხვა წერტილში 30 მემორიალური დაფა. ანუ პროცესს მოგიყვებით რა უცბად ბევრი დრო რომ არა წავიღო. ძალიან კრეატიულია ხო ხაზი მინდა გავუსვა, მაგრამ ძალიან მომეწონა ეგიდია ეს ახლებს დაფები რო რა ხორობდა გამოჩენილი რაღაც ადამიანი და პოტენციურად ვიღაცა შეიძლება ეცხოვა ძალიან კარგი მიგნება. სწორედ მაგაში არის პრობლემა. ანუ ჩვენ როცა დავუწყეთ ამაზე მუშაობა, ანუ ეს თავიდან ესე ჩვენი ინიციატივა იყო, როცა ვფიქრობთ როგორი ცუდია, როდესაც როგორი ძნელია უბრალოდ შენ რაღაც შენი პროფესიაში არჩიო, ხო? ანუ ამდენ უამრავ პროფესიაში რაღაცა მოგეწონოს და გადაწყვიტო, რომ შენი მთელი სიცოცხლე ამ პროფესიას უნდა მიუძღვნა. და შემდეგ ვიღაცა ხათაშორის შენთვის ახლობელი ადამიანი გეტყვის, რომ არა, შენ ამ პროფესიაში კარგი უფრო ხშირად, ანუ შენ ამ პროფესიაში კარგი ვერ იქნები მარტი, მხოლოდ იმიტომ, რომ შენ ხარ გოგო და შენ სხვა პროფესია უნდა აირჩიო. და მე აქედან იწყება მთელი ჯაჭვი, არა მარტო პროფესიის, არამედ აი არასრულფასოვნების კომპლექსის და ასე შემდეგ. რა ძალიან დიდი პრობლემები იწყება. მაგრამ გოგოს ბიჭს არ აქვს მნიშვნელობა, რომ არჩევ რაღაცას და ვიღაცა გეტყვის, რომ ის კეთება არ შეგიძლია. მთავარი მოტივაცია იყო ეს. შემდეგ როცა ვაკვირდებით კვლევას, ეს არავის ბრალი არ არის, უბრალოდ ესე მოხდა, რომ ქალაქში და ზოგადად ქვეყანაში აღმოჩნდა, რომ სადღაც 90% არის კაცის მემორიალური დაფები და 10% არის ქალის. და საინტერესოა, ეს არასდროს არ მიფიქრია და არ დაკვირვება არ ჩამიტარებია ამასთან. იმიტომ რომ ქალები და შემიძლია თქვა, რომ 10% რომელიც ქალები არის, უდიდესი უმრავლესობა მსახიობები იქნება. ძალიან სწორი შენიშვნა არის. აი ესეთი ქალური პროფესიები და ხო, საზოგადო მოღვაწეს ახახვარი. თუმცა ეხა ესეთი ისტორია მაგხსენდება მაგ стереოტიპებზე, ხა არ ვიცი რამდენად ეთერში მოსაყოლი ამბავია, მაგრამ მახსოვს ერთი ისტორია მახსენდება, ჩემს გარშემო მოხდა ეს ამბავი, საარტისტოზე უნდა გოგოს ჩაბარება და დედა თან აუთოვებს და ეუბნება, რომ ბოზობას დიპლომი რა თუნდა დედა. ფოტოშორის ესეთი ისტორია იყო. ისტორია იყო. ამ სიტყვისთვის, მაგრამ ეს ისტორია იყო, რომ შეუფერებელი. აი ეს დაფებზე რომ გავაგზავნოს. ხო, გასრავა დავჭარტვის. ხო, ანუ საბოლოო შენ მართლა ძალიან მტკივნეული, ანუ ადამიანის აქტიურად ცხოვრებას უარესობისკენ ცვლით. და შემდეგ აი ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ თან პარალელურად ეს стереოტიპები უფრო არის კონსერვატულად მოაზროვნე ადამიანებში, უფრო თაობებში, უფრო გავრცელებული. და მემორიალური დაფები სწორედ მათთვის არის რაღაც პატივისცემის სიმბოლო, როდესაც შენ ვიღაცა ღვაწლ მოსილ შენ თანა მოქალაქეს ან ნაცნობ ადამიანს უკეთებენ მემორიალურ დაფას და შენთვის საამაყოა, რომ აი ამ ქუჩაზე ჩემს სახლში ცხოვრობდა ცნობილი ფიზიკოსი. და ჩვენ სწორედ ეს გამოვიყენეთ რა, რომ თქვით, რომ ამ სახლში შესაძლოა ეცხოვრა გამოჩენილ ფიზიკოს, პირობითად არ ვიცი, ნაირად აბატაძეს, თუმცა დარწმუნეს, რომ ფიზიკოსობას კაცის გონება ჭირდება. და თან ამითი გვინდა და იცით, როგორ ან კიდე რა აქვს ამ კარგი რაღაცა მემორიალურ დაფას, რომ მარტო რჩები მემორიალურ დაფას, ანუ შენ კითხულობ და ფიქრობ. ხო, და ეგრევე აღმოაჩენ, რომ უი ეს ფაზა მეც მithქვია, მეც მithქვამს. და ამავდროულად კიდე მნიშვნელოვანია, რომ უნდა დაფიქრე, რომ ეს შეიძლება შენ დასახებოდეს, შენ არ ვიცი, შენ დედას, ბებიას, შენ ძალიან ძალიან ახლობელ ადამიანს. შენთან გაქვს ნათქვამი. და მთელი ამ ამოცანა იყო, რომ ამ ფრაზებისთვის დაგვერდა, რომ ხანდახან თუ ჩვენც წამოგვხვდება, ვიცოდეთ, აი დღესაც თუ მე ეხა ამას გაითვალისწინებს, რომ შეიძლებაა შენ რაღაც უმნიშვნელო ფრაზას, რომელსაც ყურადღებას არ აქცევ, ადამიანის რა ვიცი ძალიან დიდი ჭრილო მიაყენო ადამიანს და მისი ცხოვრება შეცვალა. ამიტომ თქვი ის თქვა მე ხოლმე ეს ბოდიში გამგზელდა, რომ ვისი არ გჯერა, ანუ არ გჯერა ჩვენი მშობლების, ან ჩვენ დედის, ჩვენი დის, რომელიც ყველაზე ძალიან გვიყვარს. როგორ შეიძლება მათ ძალაში რაღაც ეჭვი შევიტანოთ, ხო? ასე რომ აი დავფიქრდეთ ამაზე. ხო, ძალიან საინტერესოა და რეალურად ყველაზე დიდი გულშემატკივრები არიან ხოლმე. ფაქტია, რომ ამ კამპანიამ ძალიან წარმატებით წარმოაჩინა საკუთარი თავი ედბლექს ისე და საინტერესო არის, ანუ ჯილდოების ნაწილი მაინტერესებს, რა ჯილდოები არის ბაჩას. კი, ბაჩო. მაინტერესებს რა ჯილდოებიზე არის საუბარი, რა პოზიციები აიღო და აი თქვენი შეფასებით ყველაზე მეტად რა ნაწილმა იმოქმედა ჟიურის წევრებზე, საინტერესო იქნება. და ზოგადად საინტერესოა, ვინ არიან ჟიურის წევრები? ესეც ძალიან მაინტერესებს, ვინც აფასებს ამ ყველაფერს. თითოეული ჟიურიში იყო, თითოეულ კატეგორიაში იყო მინიმუმ 5 ადამიანი, მინიმუმ იყო უფრო მეტიც. აქედან იყო ერთი მხოლოდ ქართველი, დანარჩენი უცხოელები იყვნენ და ყველა კრეატიული სფეროს წარმოადგენდნენ, ზოგი რეჟისორი, კრეატიული დირექტორი, არტ-დირექტორი და ასე შემდეგ. ძალიან კვალიფიცირებული, ძალიან გამოცდილი ადამიანები.
აჩაბა რაში გამოიმარჯვა კამპანიამ 4 კატეგორიაში გამოიმარჯვა ჩვენ 4 ჯილდო ავიღეთ ეს არის 2 ოქრო 1 ოქრო არის კრეატიული სტრატეგია მეორე ოქრო არის სოციალურ პრობლემას შეტანილი გავლენა არის კიდე ვერცხლი და ბრინჯაო ვერცხლი იყო როგორ თქვა, საუკეთესო არხი გამოყენებული არხი, ეფექტურად გამოყენებული არხი და მეოთხე იყო ყველაზე ეფექტურად წვდომა სამიზნე სეგმენტზე რა. აი ეს 4 ჯილდო მოვიგეთ. მაგრამ აუ ერთ რაღაცას დავამატებ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი, აი ძალიან და მადლობა თითოეულ ფესტივალს, ჟიურის ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ მე ვიტყვი კიდე უფრო მნიშვნელოვანი ჯილდო რა არის, რომელიც კამპანიის დაწყების წინ მოხდა, აი ახალი დაწყებული იყო კამპანია. როგორც გითხარით, აი ძალიან კომპლექსური პროექტი არის, როგორც ვიდეო და 1000 რაღაცა არის, ასე ამ ქვებს ვამზადებდით და ვამზადებთ ერთ-ერთ სახელოსნოში. ქვის სახელოსნოში, ან შეგლეთ წარმოიდგინოთ ძალიან კარგი გარემო ამ ქვის სახელოსნოში, იქ ადამიანები, რომლებიც იქაც კონსერვატულად აზროვნებენ და მათთან დაახლოებით თვის ორთვის გამოლობაში ელაგა ეს 30 მემორიალური დაფა, სადაც თითოეული ფრაზა ეწერა, თითოეული 30 ქალის ისტორია იყო. და ერთხელაც რომ ავედით კიდე რაღაც დეტალების გასაკეთებლად, ამ ჯგუფის ხელმძღვანელი მოვიდა ჩვენთან და გითხრა რომ იცით რა, აი ხო მე ერთი თვეო ამ მემორიალურ დაფებს უყურებო და ამ ისტორიებს ვკითხულობო. ჩემ შვილსო, გოგოსო, ძალიან დიდი ხანია უნდა ჭიდაობაზე შესვლაო. და მე ავდექიო და შევიყვანე რაღაც სხვა მართულებაზე არ მინდა ეხა რაღაც ეგეც ხო დაახლოებით და მეო დაუფიქრდიო რომ რა შვებიო ანუ ეს რაღაც ჩემი ცხოვრება ხო არის მე ხო მას ბედნიერებას უკარგავ და ავდექიო და გადავწყვიტეო და შევიყვანე ჭიდაობაზე აი ეს არის მთავარი ჯილდო რა ნამდვილად იმიტომ რომ უშუალოდ რამხელა ის მოახდინა გამოუკრავად მინდა ვთქვა რომ ჯერ არ გამოკულმე დაფებმა რაღაც ეფექტი ერთ ადამიანზე მაინც სხვა ამბავი ამას ხო წერ და იქ ქვაზე მუშაობას კიდე მოახეს ფიქრი და უცბად ნუ ამ ისტორია მოყევით ალბათ კი ზოგადად ხვებით ხოლმე ამ ისტორიას მეცხვები ხოლმე ძალიან ნამაყები ვარ და ზოგადად მე მგონი ამ კამპანიის მიზანიც ეგ არის ერთი ადამიანის ცხოვრებაც რომ წავიდეს თავისი პროფესიული ისე როგორც მას უნდა და აიჩიოს პროფესიული არჩევანი ისე როგორც მას უნდა იმიტომ რომ ქალებს აქვთ უფლება რომ აიჩიონ პროფესიული არჩევანი თავად და მეც ეს გზა გაიარონ ყოველგვარი სტერეოტიპების გარეშე იმიტომ რომ მეც გადიან ქალებიც ძალიან მძიმე გზა სამწუხაროდ აი სულ რაღაცებს ეკითხებიან ხო აი თქვა ისეთ პროფესიაში თუ არის სადაც კაცები დომინირებენ ებენ და სამწუხაროდ ძალიან სეგრეგირებული არის საქართველოში ეს კაცის ქალი საქმე და ქალის საქმე სტატისტიკას ამას ადასტურებს და აი აქვს ეს უფლება და არა და აი ხა ეს ქალები რომლებიც არ არსებობენ აი პირველი რაც ასოციაციურად მომდის ძალიან ბევრს აკეთებენ ქალები და ეს არ ჩანს არასდროს ეს თითქოს ეს ესე უნდა იყოს თითქოს ეს ეს ჩვეულებრივია და ამაზე არავინ არასდროს არ ლაპარაკობს ხო აი მემორიალური დაფები სხვათა შორის მაგასაც ადასტურებს იმიტომ რომ ეს ხო რაღაცა ვაწლის და წვრილის აღიარება არის და სამწუხაროდ ქალების წვრილიც არ არის ხოლმე აღიარებული რა. ანუ ნაკლებიც არ არის სათანადოდ და მე აღიარებულიც, იმიტომ რომ ძალიან კარგი ამბავი მოხდა, ვიტყვი ხომ კამპანიის მერე თბილისის საკრებულო რამდენიმე ქუჩას შეუცვალა სახელი და 16 ქუჩას 16 ქუჩას შეუცვალა და ისეთი ცნობილი ქალების სახელები ქვია, აი ფრინავის რუსთან ჟორდანიას რომელიც იყო პირველი ქართველი ფრინავი, ნინა ხუბულავაც ასევე, იულია ფაილოძე რომელიც იყო პირველი ქართველი ესეთი ზღვაოსანი მეზღვაული ასე ვთქვათ ხო მეზღვაული და რომელიც აი თითქმის გემის კაპიტანი გახდა ძალიან ცოტა დააკლდა ისიც იმიტომ რომ უბრალოდ ქალები გამოუშვეს გემიდან ესეთი ბრძანება იყო თორე მას არაფერი პროფესიულად არ აკლდა ამისთვის და აი როგორც ჩანს არიან ქალები უბრალოდ მათ ღვაწლს ჭირდება დაფასება და ჩვენ ძალიან გავგეხარდა ეს იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ხო ეს 16 ქუჩა სწორედ ამის სიმბოლოა რა ნებისმიერი გოგო რომელიც ეხა ირჩევს პროფესიას და გაივლის ამ ქუჩაზე უნდა იცოდეს რომ აი ნებისმიერი სტერეოტიპი, ნებისმიერი ფრაზა, რომელსაც მას ეუბნებიან მის შესაძლებლობაზე არის აბსოლუტური სისულელე, სუბუკად რომ თქვა. რა თქმა უნდა და ზოგადად არა მარტო გოგონების და ქალების და კაცების მერე ზოგადად ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება რომ თვითონ აირჩიოს თავისი პროფესია და მან გააკეთოს ის რაც უნდა იმ პროფესიაში. საინტერესო სად არის ეს გამოკრული ეს რამდენიმე ეტაპი იყო. პირველ ეტაპზე იყო ეს 30 მემორიალური დაფა სხვადასხვა ქუჩაზე იყო. შემდეგ ეს მემორიალური ჩამოიხსნა და
უკვე ქუჩებს გადაერქვათ სახელები და ამ ჩამოთვალე შეგვიძლია მე რა იმის გამო სხვა ქალაქში ესე მიმობნეულია სხვადასხვა ადგილას და ეხა ეს მემორიალური დაფები ყველა ერთად გადავა როგორც ერთი ვიზუალური ინსტალაცია ერთ-ერთ უბანში კედელზე იქნება ყველა ერთად ხო ახლა მე თქვენ ვფიქრობ რომ საქართველოს სხვა ქალაქებშიც უნდა გაკეთდეს მსგავსი რამ და არა მხოლოდ ქალაქებში არამედ სოფლებსა და რეგიონებში და ბევრად უფრო გააფართოვებს იმ ხალხთა მე დოკუმენტური მასალა გაქვთ როგორ მუშაობდა ეს პროცესი. ბრალდ წარმოვიდგენი, ეხა უყურებს უკვე იმის რა სამზარეულო პროცესს ძალიან საინტერესო იქნებოდა. ამ ქვის ცეხშიც რა ხდებოდა და ზოგადად თქვენს გარშემო. ფაქტიურად ყველა მიმართულება მოიცავით, ანუ ეს ქვის ცეხის დიზაინი, ანუ ბევრი გრაფიკული ნამუშევარი იყო, ძალიან საინტერესო იყო ამ 30 ისტორიის მოძიება. ანუ ეს 30 ისტორია რეალური ისტორიებია ყველა. უბრალოდ სახელი და გვარები შევცვალეთ, რომ არ მომხდარიყო მათ მიმართ რაღაც ხანაერი ყურადღების კონსოლიდირება და ძალიან საინტერესო იყო ამ ისტორიების ჩაწერა, იმიტომ რომ ან აი წარმოუდგენ, ანუ ეს არის საიძე თქვენ ეხლა შეგიძლიათ ნახოთ, ეს არის unstereotype G, სადაც ეს 30-ივე ისტორია შეგროვილია, სადაც ქალები ყვებიან რეალურ ისტორიებს რა. ძალიან საინტერესო რას თავარი არის უკვე მიაღწიეთ პრაქტიკულად მიზანს, იმიტომ რომ უკვე ერთი ადამიანის პროგრამა მინიმუმში შესრულება, ეს უკვე რაღაცას ნიშნავს. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა, წარმატებები მინდა. წარმატებებს გისურვებთ, მადლობა სტუმრობთ ძალიან საინტერესო თემისთვის და მიმედოვნებ რომ მომავალშიც გაგვიზიაროთ თქვენს წარმატებას, იმიტომ რომ როგორც ხედავთ ძალიან სწორი მიმართულებით. გეგმავთ კრეატიულ სტრატეგიებს. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. დროა ჩვენ ცოტა ხანი რეკლამაზე გავიდეთ და რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ ყველაზე ოდიოზურ პოლიტიკურ იდეოლოგიაზე, ლიბერალიზმზე, ამიტომ დაგვეუბნებათ.